ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელი უტყისუბანი მოსახლეობის განიცლება მიზეზი სოფელში ელემენტარული საცხოვრებელი პირობების არარსებობა. სოფელს 15 წელია არ აქვს ელექტროენერგია, არ არის სკოლა და საავადმყოფო. უტყისუბნის მცხოვრებლებმა დახმარების თხოვნით მუნიციპალიტეტის გამგეობას არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ უტყისუბანს 14 წელია ელექტროენერგია არ მიეწოდება. 1998 წელს აქ ელექტროგაყვანილობა სტიქიის შედეგად დაზიანდა, შემდეგ კი დენის 6 კილომეტრიანი სადენიც მოიპარეს. სოფელში ეს პრობლემა დღემდე მოუგვარებელია, უტყისუბანი თანდათან იცლება. 6 კილომეტრზე აჭრილია ხაზი და გვეუბნებიან, არ გვაქვს მაგის საშუალებები, არ აგვაქვს. ხო და ამიტომ ვართ ასე ჩამორჩენილი, პლანეტაზე ჩამორჩენილი. უტყისუბანში მცხოვრებ ბავშვებს არც განათლების მიღების საშუალება აქვთ. სოფელში დაწყებითი სკოლა 5 წლის წინ გაუქმდა. ადგილობრივები ამბობენ, რომ გამგეობა ბავშვებს ზარზმის სკოლაში სიარულს თავაზობს, თუმცა სოფელი ამ შეთავაზებაზე უარს ამბობს, რადგან ზარზმა უტყისუბნიდან 6 კილომეტრითაა დაშორებული და ბავშვებს გზად ტყის გავლა უწევთ. ვართ გურათლებელი, რომ სკოლა იყოს ხო ვისწავლით და ვიქნებით გამოსული ბავშვები. არა გვაქვს საშუალება, რომ წავიდეთ სხვაგან და სკოლაში ვისწავლოთ. სოფელში არ არის საავადმყოფო, ექიმი და აფთიაქი. ადიგენში წასვლას კი სოფლის მოსახლეობა ტრანსპორტის არარსებობის გამო ვერ ახერხებს. უტყისუბნის მცხოვრებლები თავს მესაქონლეობით ირჩენენ. ამბობენ, რომ გამგეობას დახმარების თხოვნით არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. მეცხრე არხის გადამღებმა ჯგუფმა ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებელს ამ საკითხზე კომენტარი სთხოვა, თუმცა გამგებელმა ჩვენთან საუბარი არ ისურვა. თვითონ პრეზიდენტმა ადიგენის სამავადმყოფოში როცა რო გაისქნა ლენტი გაჭრა და ჩამოვიდა, თვითონ მე თვითონაც გადავეცი, მარა რა ვიცი, ეს ხელში მივეცი, მარა ეს დახია გადაყარა, საერთოდ ყურადღება არ მიაქცია, რაქნა რა ვიცი. გადმოფრინდა აქა პრეზიდენტმა, კაცო, რაიონის ხელმძღვანელობა არ მიგვიშვა, კაცო, რატომ არ გვიშვებ, კაცო, შენ არ აკეთებ, პრეზიდენტთან არ მიშვებ. და ასე უშუქოდ როდემდინა მიხნით, კაცო, ასე ჩვენ ამ ტყეში, კაცო, ჯუნგლებისავით. სოფელ უტყისუბნის მოსახლეობა გარესამყაროს მოწყვეტილია. ისინი ელემენტარული პირობების შექმნას, ელექტროენერგიის პრობლემის მოგვარებას, სკოლას და გზის გაყვანას ითხოვენ.